პირველი დედების დღე, რომელსაც შვილის გარეშე ხვდები, მაგრამ ეგ არაფერი. იმის იმედი, რომ სხვა დღეებს შვილთან ერთად შეხვდები და არ არის გადაწურული ეს იმედიო. არასოდეს არ ყოფილხარ ამ სიტუაციაში, რომ ამ დღის მოლოცვის სურვილი თუ ვალდებულება არ მქონოდეს და არ შემქონია მომენტი, რომ ამ მილოცვის მიღება არ გდომოდა, ეს ფაქტი მახარებს. მინდა გისურვო ბედნიერება. შენი შვილი არასდროს ყოფილიყოს იმაზე უარესი, როგორი შვილის ყოლის სურვილიც გაქვს და ყოველთვის იყოს იმაზე უკეთესი, ვიდრე ჩაფიქრებული გაქვს. ვიცი გიჭირს უჩემობა, მიჩვეული ხარ მუდამ შვილთან ყოფნას და მასთან სიახლოვეს, მაგრამ არა უშავს. ყველაფერი ხდება, ისიც ვიცი, რას გრძნობ ამ წერილის წაკითხვისას. ეხლა რო გავაგრძელო მოკვდებით. ამით ცოცხლობს ნანი, წერილებით ყოველ დილას მეც უწერ, მერე ერთად მოვაგროვებ ხოლმე, გავალ პოსტაში გაუგზავნი, ყოველდღიური ცხოვრება რო მოუყვე, რა გავაკეთე, როგორ გავაკეთე და ასე იწყება და მთავრდება ჩვენი დღეები, მაგრამ იმ იმედით, რომ მალე ყველაფერი კარგად იქნება და წინსვლა რო იქნება.